დაყადაღებული სატელიტური თეფშები ტელეკომპანია მაესტრო საპროტესტო აქციისთვის ემზადება. არ არის გამორიცხული მათ თავიანთი ბიოგრაფიიდან გამომდინარე, იქ იპოვნონ კოკაინი, გაშიში, რადიოაქტიური ნივთიერებები და ასე შემდეგ. არჩევნების წინ საქართველოში ისევ ქვებს ისვრიან ჩხუბი ჯოხებით, გინება ფიზიკური შეურაცხყოფა და ბოლოს ქვები. ამ მეთოდით დღეს კარელეთში ქართული ოცნების წინასაარჩევნო შეხვედრა ჩაშალეს. ოპოზიცია მათგვარებს ასახელებს ლიახვის ხეობის მაჟორიტარი დეპუტატი ბადრი ბასიშვილი და მისი ეგრეთ წოდებული მამა სახლისები. გავრცელდა ცნობა, რომ იქვე იდგა ბასიშვილის კუთვნილი ავტომანქანა ცერით ბას 551. კარელეთში მომხდარი ჩხუბის შედეგად 14 ადამიანი საავადმყოფოში მოხვდა. მათ ნაწილს ტვინის შერყევა აქვს. დაშავდნენ ჟურნალისტებიც. იყო დრო, როდესაც არჩევნები წინ ქვებს სააკაშვილს ესროდნენ. მაშინ დღევანდელი ხელისუფლება ოპოზიციაში იმყოფებოდა. სოფელ კარალეთში ქართული ოცნების მიერ მოსახლეობასთან დაგეგმილი შეხვედრა ადგილობრივმა ეგრეთ წოდებულმა მამასახლისებმა ჩაშალეს, რომლებიც კოალიციის აქტივისტებს რუსეთუმეებს უწოდებდნენ. კაცი, რომელიც არცომში ყოფილა, მთელი ცხოვრება ვაშლის ხის ჩრდილშია გატარებული, ის იმან იცის, რომ უკვე კალაძე, რესპუბლიკური პარტია, ირაკლი ალასანიას პარტია და ყველა ვინც არიან ესენი თურმე რუსები არიან და მე ვერ ხვდები ამას. სიტყვიერ დაპირისპირებას ჩხუბი მოჰყვა, რასაც ადგილობრივებმა ქვების სროლაც მიაყოლეს. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე მანანა კობახიძე ინციდენტში ხელისუფლებას ადანაშაულებს და აცხადებს, რომ კოალიცია არჩევნების კონსტიტუციურ ჩარჩოში ჩატარებას გეგმავს. მანანა კობახიძე პროვოკაციის მონაწილეების გვარებსაც ასახელებს. ესენი გახლავთ: ვინმე გიგლა გოჩაშვილი, მიდოდაშვილი ვანო, ვინმე ბესო კახნიაშვილი, ლევან მაისურაძე, ბასიშვილი ბადრი. ეს გახლავთ პარლამენტის წევრი, რომელიც ასევე მისი მანქანაც დაფიქსირდა ამ ტერიტორიაზე და ეს ხალხი პირდაპირ იყო დაგეშილი ქართული ოცნების ლიდერების და მათი მხარდამჭერების წინააღმდეგ. კახი კალაძე, რომელსაც ეგრეთ წოდებულმა მამასახლისებმა ძმის შემთხვევა გაახსენეს და გამოსასყიდის ხალხის გადაუხდელობაში დაადანაშაულეს, კარგად გათვლილ პროვოკაციათა ფასებს. ეს იყო სპეციალურად გაკეთებული წინასწარ დაგეგმილი. მე ამ ყველაფერში ვადანაშაულებ ხელისუფლებას და მათი პასუხისმგებლობაა ეს ყველაფერი, რაც მათ ჩვენ ქართული ოცნების მშვიდობიან ხელობის წინაშე ჩაიდინეს. ინციდენტის შესახებ სპეციალური განცხადება გავრცელა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, რომელშიც ნათქვამია, რომ მომხდარზე დაწყებულია გამოძიება და მიმდინარეობს ინციდენტში მონაწილე ადამიანების იდენტიფიცირება. ქვების როლა ქართულ პოლიტიკაში პირველი შემთხვევა არ არის. 2003 წელს ბოლნიში ნაციონალურ მოძრაობის აქტივისტებს, რომელთა შორის ოპოზიციის ლიდერი მიხეილ სააკაშვილიც იყო, მაშინდელი ხელისუფლების წარმომადგენლები ჯერ ფიზიკურად გაუსწორდნენ, შემდეგ კი ქვები დაუშინეს. ამ დროისთვის გორის საავადმყოფოდან ინციდენტში დაშავებული ყველაპირი გაწერილია. დაშავებულებს შორისაა 7 ჟურნალისტი. სააგენტო ინფოცხრის ოპერატორ ლექსო ალექსიძეს ტვინის მსუბუქი შერყევა დაუდგინდა. ზოგიერთი დაზარალებული აცხადებს, რომ მათ საავადმყოფოში ინციდენტის შედეგად მიღებული დაზიანებების დამადასტურებელ დოკუმენტს არ აძლევენ. ცოტახნის წინ მეცხრე არს ერთ-ერთმა ექიმმა დაუდასტურა, რომ საავადმყოფოს შენობაში შიდა ქართლის პოლიციის პრესსამსახურისა და უშიშროების თანამშრომლები იმყოფებოდნენ. ძალვანი უწყებების თანამშრომლები ექიმებსა და პაციენტებს საუბრენ შიდა ქართლის სამხარეო პოლიციის პრესსამსახურში. მეცხრე არხის ზარებს ამ დრომდე არ პასუხობენ. მაისურაძე, ლევანი, გოჩაშვილები, ძმები გავიწიეს ჩემკე პირადად, მომართეს სახელი და გვარით და მათ დიდი ხანია უნდა და ჩემი ცემა როგორც გავიგე და გამომგრიჟეს ამ ხალხისგან, ხალხო გამომგრიჟა ხელიდან. დონდერ ბრიგადები იყვნენ მობილიზებულები, ბადრი ბასიაშვილთან დაახლოებული პიროვნებები. ისინი ძალიან აგრესიულები იყვნენ ჟურნალისტების მიმართ. ერთ-ერთმა ქალბატონმა დამიმტვრია მიკროფონი და ასევე ფიზიკური შეურაცხყოფა ფიზიკურად გამისწორდა. თქვენ როგორც დაინახეთ, ზეგან შევიდა მობილიზებული აქ შინაგამან საქმეთა სამინისტროს კონკრეტული უწყებებიდან მოსულნი არიან პირები. მე ყოველ შემთხვევაში ამის საფუძვლიანი ეჭვი მაქვს, თუმცა
პიროვნებები თავს ასაგებდნენ, შემდეგ როდესაც გაუსკითხა თუ ვინ იყვნენ, რომ ისინი არიან თურმე პაციენტები, რომლებიც ახლა მანქანით დაინახეთ, როგორ იპარებოდნენ, ესე ვთქვა, შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურთან ერთად. თუ თქვენ ბრძანდებით საავადმყოფოში, რატომ შემოვიდნენ პოლიციელები საავადმყოფოში? მე მგონი ანუ ამის კიდე გეუბნებით, რომ რაც არის ინფორმაციას ვერ დავადასტურებდა. პრინციპში საავადმყოფოა და შეიძლება პოლიციელი შემოვიდეს, თქვენ შეგბრძანდით, ხო, პრობლემა არ ქონიათ, მე ფიქრობ. სოფელ მერეთში გამგებლები და მათი მეუღლეები, სოფელ ბაღაურაში კი მინისტრის და და მამა. კოალიციის მიერ გამართულ აქციებზე ქართული ოცნების მომხრეებს სახელმწიფო მოხელეების ოჯახის წევრები უპირისპირდებიან. მოსახლეობა ადგილობრივი ხელისუფლების მიერ დაშინების ფაქტებზე საუბრობს. გორის რაიონის სოფელ მერეთში გამართულ შეხვედრაზე ხელისუფლების მომხრეები იმით დაინტერესდნენ, თბილისიდან ჩასული სტუმრები ოკუპირებული ტერიტორიების გავლით რატომ არ შევიდნენ. ველოდებოდი ოკუპირებული ტერიტორიიდან შემოვიდოდნენ ესენი, იმიტომ ესენია რუსეთის მეუღლე ხალხი. შენ არ შეიძლება გინდოდეს ბაბუ, რავი, ამდენი გასწრებ. მე ფული არავის არ მაუწია. სადაური ძალები. ადგილობრივი მოსახლეობის ნაწილმა გამგებლის ბრალდებას ბრალდებით უპასუხა. ჩიბრები უნდა ვიყვეს ჩილო და ვეგულოთ იმასა, ნაციონალებსა. ამოიღეთ ხალხო, ხმა ეგ არის ჩვენი ცხოვრება, მაგრამ ეშინიანთ. მე უკვე ხელჩაქნეული ვარ, დაშლილი ვარ უკვე. რაღაც მიზავენ შილო, დაშლილი ვარ. ნაცემის ქმარშილი მყავ, პატიმარი შილიშილი მყავ და სულანაირად დაშლილი ვარ. ნაციონალური მოძრაობის აქტიური მხარდამჭერის არჩილ სიდამონიძისთვის ივანიშვილის პოლიტიკური ძალა რუსეთთან ასოცირდება. არ გვინდა რუსეთთან ურთიერთობა და გვინდა კეთილმეზობლური, მაგრამ მეტი არაფერი, ხო? ეს კეთდება, ეს რუსეთს არ უნდა. ჩვენ ბატონებია. ქართული ოცნების აქციებზე ადგილობრივი თუ ცენტრალური ხელისუფლების ოჯახის წევრებიც აქტიურობდნენ. თუ გორის რაიონში აქციით სოფელ ფლავის გამგებლის მეუღლე დაინტერესდა, ხაშურის რაიონის სოფელ ბაღაურაში გამართულ შეხვედრაზე მინისტრ გოგა ხაჩიძის და და მამა გამოჩნდნენ. დაშინებული რომელია, ის მაინტერესებს. თქვენ თუ შეგიძლიათ მიჩა დაშინებული რომელია? არის რომ რატო ამბობთ ეს ადამიანი მაშინ საწმენდა ის ბატონი? ბატონი ხაჩიძე რომ მოითხოვა. რომელია დაშინებული? რა ბაებითა მემნახეთ რომ ვინმე დავაშინე? ქართულ ოცნებაში აქციებზე ხელისუფლების მომხრეთა გააქტიურებას საკუთარი წარმატებით ხსნიან. და იყო ხელისუფლებისგან დადგმული და ინსპირებული, იმიტომ რომ ხალხურად სხვა განწყობა აქვს. ხალხი მოტივირებულია, ხალხი ძალადარისულებებისათვის ხალხს უნდა ცვლებები. ქართული ოცნება მორიგი აქციის გამართვას გორში კვირას 15 ივლისს გეგმავს. გორის რაიონში მომხდარი კიდევ ერთი ჩხუბის მონაწილეები ფულით უკვე წაახალისეს. საჯარო მოხელეები, რომლებიც მერეთის ინციდენტში აქტიურობდნენ, პრემიებით დააჯილდოვეს. ეჭვს იწვევს ის ფაქტი, რომ ივნისის ბოლოს სახელფასო დანამატები გაცემულია ყველა იმ პირზე, ვინც მერეთის ინციდენტში მონაწილეობდა. 1000-1000 ლარი მიიღეს გორის მუნიციპალიტეტისა და გამგეობის თანამშრომლებმა. მათ შორის არიან თავად გორის გამგებელი, თავისი მოადგილეები და მერეთის გამგებელი. სახელფასო დანამატებით დასაჩუქდნენ სამაშველო სამსახურის თანამშრომლებიც, რომლებიც მერეთში სრული შემადგენლობით ყავდათ მობილიზებული. ჩვენი გადამღები ჯგუფის მიერ გამოთხოვილი საჯარო ინფორმაციის მიხედვით, ივნისში გორის მუნიციპალიტეტის თანამშრომელმა ლევან ბიძინაშვილმა, რომელიც ჩხუბის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მონაწილე იყო, 1000 ლარი მიიღო. პრემია გადაეცა სოფელ დიცის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულ ზურაბ ბოლაშვილსაც. არანაირი, ეს თქვენ აღარ გაქვთ ინფორმაცია. თქვენ როგორც გაწყვეთ, მაგას ითქვით. ეს ინფორმაცია არის თქვენი. პრემიები მიიღეს ჩხუბში მონაწილე სხვა საჯარო მოხელეებაც. სოფელ მერეთის გამგებელი ვასილ თევდორაშვილი ხელფასის 5 მაგი ოდენობით დაასაჩუქრეს. 5000 ლარი ავიდა შეგეშალა. რამდენი? 5000 ლარი. არა, მე სერიოზულად მეკითხე. ხო, მე სერიოზულად გეუბნები მე, გაგიცა სხვა ხელმე. 5000 ლარი ეს პრემია, რა დამსახურებით? რა დამსახურებით ის კი არა, არც ერთი კაპიკი არ ამიღია მე პრემიამ. და ეგა თქვენი პროვოკაცია, მეტის ყარაფე, მაგისტვის გიხდია შენთვის. მაგისტვის გიხდია შენთვის, რა გიგეთ რაღაცები რო ილაპარაკ. პრემიებთან დაკავშირებით გორის მუნიციპალიტეტში კომენტარს არ აკეთებენ. რა დამსახურებისთვის აიღეს პრემიები ბიძინაშვილმა ლევანმა, თევდორაშვილმა და თევდორაშვილმა ვასომ და ასევე ბოლაშვილმა ხუბა. ალო. კომენტარის გარეშე. აღნიშნული პირების გარდა პრემიები გორის მუნიციპალიტეტის გამგებელმა და მისმა სამივე მოადგილემ მიიღო. დანამატი ერგო სამაშველო სამსახურის ყველა თანამშრომელსაც.
ვლადიმერ უგულავა ქართულ ჯგუფის იძულებითი მმართველი ხდება. დღეიდან 14 უცხოური და ორი ქართული კომპანიის ქონებას სასამართლოს მიერ დანიშნული პირი განკარგავს. სახელმწიფოს მიერ დაყადაღებულ აქტივებს ამიერიდან შევარდნაძის მთავრობის ანტიკორუფციული საბჭოს მდივანი და უშიშროების საბჭოს წევრი ვლადიმერ იგივე კახა უგულავა მართავს. ბოლოსის ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრს ხელმძღვანელობდა იყო ალდაგი BCI-ში და ტაო პრივატ ბანკშიც. როგორია ხელისუფლების შემდეგი სცენარი არ არის გამორიცხული, რომ სახელმწიფოს სასარგებლოდ დაკისრებული 75 მილიონი სამოსაღებად ხელისუფლებამ უგულავას ხელით ქართულ ბანკის ლიკვიდაცია დაიწყოს და საქმეში ეროვნული ბანკი ჩართოს. იძულებითი აღსრულების მართვა 16 კომპანიის საკუთრებიდან ბიძინა ივანიშვილისთვის დაკისრებული ჯარიმა სახელმწიფოს სასარგებლოდ უნდა ამოიღოს. დამოკიდებულება არის მათი ესეთი, მათ შეუძლიათ მხოლოდ ძალით მუშაობა. გუნდურად ძალით და მთელი სახელმწიფო ორგანოები უნდა მიმართონ იმ იდეოლოგიაზე, რაზეც ერთი კაცი აგებს თავის მართველობას და ეს მოხდა ბანკზე. იუსტიციის უწყებებში კოალიციის ლიდერის განცხადებაზე კომენტარს არ აკეთებენ. ქართულ ჯგუფში დღეს არც სასამართლო უფლება მოსილებით აღჭურვილი კახა უგულავა გამოჩენილა. სახსრულებო წესებიდან კი ირკვევა, რომ ქონების იძულებითი მართვისას მართლს ეკრძალება დაყადაღებული აქტივების გაყიდვა. სახელმწიფოს მოთხოვნა მხოლოდ შემოსავლებიდან მიღებული მოგებით უნდა დაკმაყოფილდეს. დღეს ქართულ ბანკს აქვს სარესურსო პრობლემები. მაგრამ ეს სარესურსო პრობლემები ზუსტად იქიდან მომდინარეობს, რომ დამფუძნებლობა ვერ გაარკვიეს ხელისუფლების მიმართება და ისინი ჩვენ არ გვირიცხავენ არაფერს. ანუ საკმარისია ხვალე გადაწყდეს, რომ აღდგა სამართლიანობა და აქციონერებს აღუდგა თავიანთი კანონიერი უფლებები და ბანკი გაწელში გამართული იქნება. 75 მილიონიანი მოთხოვნის დაკმაყოფილებამდე ხელისუფლების კანონი დაყადაღებულ აქტივზე იძულებითი აღსრულების ხელმეორე აუქციონი და ქონების ჩამორთმევის ჩანაცვლების უფლებას აძლევს. ფინანსისტები სხვა სცენარსაც არ გამორიცხავენ, რასაც შესაძლოა ქართულ ბანკის ლიკვიდაცია მოხდეს. ერთი მხრივ ბანკის უკუსლა ხელისუფლების წარმომრეობით გაგრძელდება და მეორე მხრივ აღარ იქნება საშუალება, რომ მოხდეს მისი ინექციები, ხო, ბანკი ისეთ მართლობრივ რეჟიმში გადავა. და შესაბამისად მას ექნება ეს შენარჩუნებული სტატუსკო გარკვეული თვეების განმავლობაში და შემდგომ უკვე მიიღებს გადაწყვეტილებას. თუ იქამდე უცებ პრესიერად არ გაჭირდა აუცილებლობა რაღაცა გადაწყვეტილების მიღების ემთრო. ძალიან ხშირად ლოგიკას ან საკანონმდებლო ან ეკონომიკურ ლოგიკას ხელისუფლების ქცევები არ ექვემდებარება ხოლმე. ვლადიმერ უგულავას გამოჩენას ქართულ ჯგუფში ინტერესი თელიან. არაა გამორიცხული, რომ ყოფილი ბანკირისა და შევარდნაძის მთავრობის კორუფციასთან მებრძოლი მოხელის სახსრულებელ ტაქტიკა ხვალვე გახდეს ცნობილი. პროკურატურა მაესტრო სატელიტური თეფშების თვალთმაქც ურიგზით შემოტანაში ადანაშაულებს. თვალთმაქცობს თუ არა თავად პროკურატურა. გამოძიების მიერ გავრცელებულ კადრებში ჩანს თეფშები წარწერით Global Contact Consulting-ი. თუმცა როდის და სად არის გადაღებული ეს მასალა გაურკვეველია. მაესტროს ხელმძღვანელობა ხელისუფლების ფაქტების ფალსიფიკაციაში ადანაშაულებს და აცხადებს, რომ გავრცელებულ ვიდეო მასალას მათ ტვირთან საერთო არაფერი აქვს. მეორე დღეა სატელიტური თეფშები საბაჟოზეა დაყადაღებული. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ოპერატიულ მასალაში, რომელიც მაესტროს თეფშების საქმეში მთავარი მტკიცებულებაა, არც ტვირთის მდებარეობა ჩანს და არც გადაღების თარიღი. ყურადღება მხოლოდ ტვირთზე მიკრულ ეტიკეტზეა გამახვილებული. სასახად დადასტურებულია, რომ შემსს სტუდია მაესტროს მიერ საჯაროდ გაცხადებული პროექტი სატელიტური ანტენების უფასო დარიგების შესახებ სინამდვილეში თვალთმაქსობაა და წარმოადგენს ამუშავებელთა მოსყიდვის იმ დანაშაულებრივი სქემის გაგრძელებას, რომელიც ორგანიზებული იყო კოალიცია ქართული ოცნების მიერ შეფეს გლობალ კონსალტინგის გამოყენებით. ამ საქონელთან, ამ თვირთან მე შეხება არ მქონია. რო ჩამოვიდა ინსტიტუტში დააყადაღეს. შეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურას ჰქონდა იმ თვირთებთან, რომელიც გლობალის უკვე დააყადაღეს. გამორიცხული არ არის, რომ გუშინდა დღეს მათ ჰქონდა ვადა. აიღოთ გლობალის საწყობიდან. გლობალის საწერიანი ყუთები და წაიღოთ და დაელაგებინათ იქ. არც მაგას არ გამოურიცხა. ზეპირი განცხადებისა და ოპერატიული მასალის გარდა გამოძიებას ოფიციალური ვერსიის დასამტკიცებლად არც ერთი დოკუმენტი არ წარმოუდგენია. მაესტროს მიერ მოწოდებულ დოკუმენტში კი ჩანს, რომ თითქმის 280 000 დოლარის ღირებულების ტექნიკა თურქულმა კომპანიამ Next და Nextar-მა არა სხვა კომპანიას, არამედ სწორედ მაესტროს მიხიდა. მაესტრო ხელისუფლებას მორიგ ზეწოვას აბრალებს. იმავე სამბობენ კომპანია ეშენგეხებას მონაწილე ორგანიზაციები. მაესტროს კუთვნილი სატელიტური ანტენების დაყადაღებით დაერღვა საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი ნორმები. ხელი ეშლება დამოუკიდებელი ტელეკომპანიის განვითარებას, რაც სახელმწიფოს მხრიდან მედია ბიზნესში უხეს შარევას წარმოადგენს. ტელეკომპანიის ხელმძღვანელობა და თანამშრომლები მხარდამჭერებთან ერთად საპროტესტო აქციას ხვალ პარლამენტთან გამართავენ. მაესტროს დაყადაღებასთან დაკავშირებით გამოძიებისა და საპარლამენტო უმრავლესობის პოზიცია ერთმანეთს ემთხვევა. პარლამენტარი თანაგუნდელისგან განსხვავებით მორიგ დაყადაღებაზე მეცხრე არხის შეკითხვა უპასუხო დატოვა საქართველოს პრეზიდენტმა. ბანო პრეზიდენტო, ერთი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება. მაესტროს ანტენები რო დააყადაღეს ამისთან დაკავშირებით, თუ შეიძლება რომ
Telekompanija Maestros დღეს სოლიდარობა არაერთმა მედია საშუალებამ გამოუცხადა. Maestros ირგვლივ განვითარებულ მოვლენებზე სპეციალურ განცხადებას არცელებს Telekompanija მეცხრე არხიც. მეცხრე არხი აცხადებს, რომ Maestros მიერ შემოტანილი სატელიტური თეფშების დაყდაყება წარმოადგენს ხელისუფლების მიერ თავისუფალი მედიის დევნის და შეზღუდვის მორი გამოვლინებას. თეფშების დაყდაყების ერთადერთი ნამდვილი მიზეზი კი ის არის, რომ Maestrosა და მეცხრე არხის ყურება რაც შეიძლება ნაკლებმა ადამიანმა შეძლოს. ხელისუფლება მიზან მიმართულად ცდილობს საზოგადოება დატოვოს განსხვავებული აზრისა და ობიექტური ინფორმაციის გარეშე. წინასაარჩევნო პერიოდში მედიის შეზღუდვა ხელს შეუშლის მოქალაქეების მიერ თავისუფალი და ინფორმირებული არჩევანის გაკეთებას. მოუწოდებთ ხელისუფლებას დაუყოვნებლივ შეწყვიტოს თავისუფალი პრესის შეზღუდვა და მისცეს საქართველოს მოქალაქეებს ინფორმაციის თავისუფლად მიღების საშუალება. მიმართავთ საერთაშორისო ორგანიზაციებს და ეხმარონ ქართულ მედიას, რათა ხელისუფლებამ ვერ შეძლოს თავისუფალი სიტყვის შეზღუდვა საქართველოში. ეს არის Telekompanija მეცხრე არხის განცხადება. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის წერილი Telekompanijebs მეცხრე არხი Maestro და Kaukasia ესის ტელეარხებია, რომლებსაც გუშინ საღამოს კონტროლის პალატამ კოალიცია ქართულ ოცნებასთან, ფონდ კომაქთან, რესპუბლიკური ინსტიტუტთან და სხვა პარტიებთან გაფორმებული სარეკლამო ხელშეკრულებებისა და ჩარიცხვების შესახებ ინფორმაცია მოსთხოვა. მოგელაძის უწყება Telekompanijebs სარეკლამო ხარჯებთან დაკავშირებით დეტალურ ინფორმაციას თხოვს. Telekompanijebsში ხელისუფლების ქმედებას თავისუფალი მედიის წინააღმდეგ ბრძოლად აფასებენ. სახელმწიფო აუდიტის სამსახურისთვის გასაგზავნ დოკუმენტებს Telekompanijebsში უკვე ამზადებენ. მეცხრე არხის გენერალური დირექტორის კახაბე ქაურის თქმით, ხელისუფლების ეს ქმედება სხვა არაფერია თუ არა ბრძოლა განსხვავებული ინფორმაციის წინააღმდეგ. მას არ უნდა, რომ იმ რეალობის შესახებ მიიღოს ხალხმა ინფორმაცია, რა რეალობაც დღეს არის საქართველოში. ესაა მისი მთავარი მიზანი და ყველაფერს შვება იმისთვის, თეფშების დაყდაღებაც, კონტროლის პალატის წერილების დაინტერესებაც ამ შემთხვევაში. ნელა უახლოვდება იმ მიზანს, რაც აქვს მას დასახული, რომ ობიექტური ტელევიზიები დახუროს. Telekompanija Maestros-ში ამბობენ, რომ პროკურატურიდან და აუდიტის სამსახურიდან განცხადებების ერთ დღეს ჩაბარება შემთხვევითი არ არის. და ვერ გეტყვით აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელობის ჩანაფიქრს, მაგრამ ერთი დაზუსტებით რაც შემიძლია გითხრათ, ეს არის ის, რომ ყველა პოლიტიკურ პარტიასთან არის გაფორმებული კონტრაქტები, აქტები და ყველაფერი ოფიციალურად არის გაკეთებული. ქართულოცნებაში ამბობენ, რომ თანხის გადარიცხვა ხელშეკრულების ფარგლებში ხორციელდება. ფონდ კომაქსში კი აცხადებენ, რომ მედია საშუალებებთან ანგარიშწორება ჯერჯერობით ბოლომდე არ მომხდარა, რადგან სახელმწიფომ მათი ქონება დააყადაღა. გამოიძებნება ალბათ რაღაც სამართლებრივი გზები და მოახერხებთ ალბათ შემდგომ. ჩვენ ვაპირებთ სტრასბურგში გასამართლებას, ჩვენ ვიქნებით გამართლებული და ამიტომ გვექნება ის საშუალება, რომ გადავიხადოთ დავალიანებები. გამჭვირვალობა საქართველოში მიიჩნევ, რომ Telekompanijebs მსგავსი ინფორმაციის გასაჯაროება შესაძლოა. მედია საშუალებების გამჭვირვალობის მხრივ უკეთესიც იყოს. მე ვფიქრობ, რომ თვითონ მედია საშუალებების გამჭვირვალობასთან დაკავშირებით კითხვის ნიშანი არ უნდა დაისვას. მე ვფიქრობ, რომ მედია საშუალებებმა თვითონ პროაქტიურად უნდა გამოაქვეყნონ ესეთი ტიპის ინფორმაცია. ფონდი კომაგისა და ქართული ოცნების რეკლამები ტელევიზიების გარდა რადიოებშიც იყო განთავსებული, თუმცა სახელმწიფო აუდიტის სამსახურისგან წერილები მათ ჯერჯერობით არ მიუღიათ. თქვენ უყურებთ მეცხრე არხს 9 საათზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. უჭერ თუ არა მხარს ნაციონალურ მოძრაობას ამ კითხვაზე სასრულელი პასუხის მიღების შემთხვევაში მართველი პარტია გარდაბნის რაიონის მოსახლეობას მიწებისა და სახლების უფასო რეგისტრაციას სთავაზობს. ამის შესახებ რამდენიმე წუთში რეპორტაჟი. კახეთის გუბერნატორი კი წინასაარჩევნო და ადგილობრივ ჩინოვნიკებს პარტიული აქტივისტების მობილიზებას ავალებს. გიორგი ღვინიაშვილი სოფლის წმნებულებს თხოვს, რომ არჩევნების დღეს ნაციონალური მოძრაობას მხარი მათი გარემოცვლილ სუმცირე 10 ადამიანმა მაინც დაუჭიროს. ამ ინფორმაციას საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო ავრცელებს, სადაც განმარტავენ, რომ გიორგი ღვინიაშვილი უფლებამოსილებას ამეტებს და პარალელურად საჯარო მოხელეებს მათი სამსახურეობრივი მოვალეობის ბოროტად გამოყენებისკენ აქესებს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წყაროს ინფორმაციით გურჯაანის რაიონის საკრებულოს წევრებმა და სოფლის რწმუნებულებმა კახეთის გუბერნატორისგან წინასაარჩევნო დავალება მიიღეს. არჩევნების დღეს ნაციონალური მოძრაობის 10 მხარდამჭერის მობილიზების სანაცვლოდ მათ ერთკვირიან ანაზღაურებად ჩვეულებას დაპირდნენ. ორგანიზაციაში განმარტავენ, რომ ეს ქმედება რამდენიმე კანონს არღვევს. თავისი არსით ასეთი დავალებების მიცემა არის უკანონო და არ არის ასე ვთქვათ ამ ადამიანების მოვალეობა, რომ ეს სამსახურებრივი მოვალეობა, რომ ესეთი რაღაცები გააკეთონ. კახეთის გუბერნატორისა და სხვა მაღალჩინოსნების შეხვედრის შესახებ ინფორმაციას გურჯაანის საკრებულოს თავმჯდომარე არ ადასტურებს. ზაქარია აიგანაშვილი ამბობს, რომ წინასაარჩევნო პერიოდში საჯარო მოხელეები კანონის ფარგლებში მოქმედებენ. ჩვენ
მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ჩავჯდეთ კანონმდებლობაში და არც ერთ საჯარო მოხელის ქმედება არ აღმოჩნდეს წინააღმდეგობაში საარჩევნო კონტროლასთან, არამხოლოდ ახლა, არამედ მთელ ამ საარჩევნო პერიოდში. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ვრცელდება ინფორმაცია, რომ რეგიონული ხელისუფლება სოფლის რწმუნებულებს აქტივისტების მობილიზებას თხოვს. რამდენიმე კვირის წინ მეცხრე ახმა გავრცელა ფარული ჩანაწერი, სადაც ოზურგეთის გამგებელი საკრებულოს წევრებს პარტიული სიების შედგენას ავალებს. არ ჩამოგდეთ ადამიანების სიას. და ეხოვეგეთ. არ წერია თავში. ეს არის მიმინოლობა. აქ არის პრობლემა. ალბათონი, ეს ფურცელის ყველი პასუხის ძლობის იქნება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ინფორმაციით ადგილობრივი თვითმმართველობების გარდა საარჩევნო სიების მობილიზება სამინისტროებიც მიმართავენ. ფინანსთა და კულტურის სამინისტროების საგანგებო განცხადებით თანამშრომლებისთვის მსგავსი დავალების მიცემის ფაქტს უარყოფენ. ხელისუფლება მუშაობს პროპაგანდისტულად და საქართველოზე საზღვარგარეთ ყალიბდება აზრი, რომ ეს არის შოვინისტური ჩამორჩენილი მენტალობის ქვეყანა. ჩვენი არჩევანი კი არის საქართველო, რომლის წამყვანი როლიც იქნება კავკასიაში, აცხადებს თბილისში ახლახან დაბრუნებული სალომე ზურაბიშვილი. ზურაბიშვილი გაეროს ირანის საკითხზე მომუშავე ჯგუფის ხელმძღვანელად რჩება, თუმცა სოლიდარობას უცხადებს ქართული ოცნების ლიდერს. დღესვე სალომე ზურაბიშვილმა ფოთის მაჟორიტარობის თაობაზე გავრცელებული ინფორმაცია უარყო. უყურებთ, თუ რამდენადაც ძნელია მათი სამშობლო აქ არის ეს ხელისუფლება და მისი წარმომადგენლები, სადაც არიან თავიანთი ლობიისტებით, პიარისტებით და ვინც როგორი არიან. ავრცელებენ საქართველოზე ისეთ სურათს, ვითომ საქართველო იყოს შოვინისტების, ჩამორჩენილი ხალხის, რაღაცა უკან დარჩენილი კონსერვატიული საბჭოთა მენტალობის ხალხის, არა ტოლერანტულ ხალხის, უმცირესობის დამჩაგრელი ხალხის ქვეყანა. საჯაროდ გამოუცხადო ჩემი მხარდაჭერა ბიძინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას. მე ეს გავაკეთე ადრე და თქვენ ზოგიერთება იცით, რომ პიროვნულად უკვე გამოაცხადე ასეთი მხარდაჭერა, მაგრამ ეს დღეს არის ჩემი პოლიტიკური საჯარო გამოსვლა იმისთვის, რომ ხარი დაუჭირო იმას, რასაც მე ვთვლი და ვისაც ჩემინდობა რამენაირად აქვს, ალბათ ჩემთან ერთად უნდა ჩათვალოს, არის ერთადერთი რეალური ალტერნატივა არჩევნებით ამათზე გამარჯვების, ერთადერთი ალტერნატივა ამ ქვეყნის გადარჩენის. ბიძინა ივანიშვილმა მაჟორიტარი კანდიდატები წარადგინა. კოალიციის ლიდერმა დღეს პარტიის ოფისში 17 კანდიდატი დაასახელა, რითაც ქართულმა ოცნებამ მაჟორიტარულ სიაზე მუშაობა თითქმის დაასრულა. კოალიციის ლიდერი შიდა ქართლის მაჟორიტორებს 15 ივლისს გორში წარადგენს. მომავალ კვირას გახდება ასევე ცნობილი, ვინ იქნებიან ქართული ოცნების მაჟორიტარი კანდიდატები თბილისში. მთავარი პრინციპი, რასაც მე მუდამ ვითხოვ ჩემი გუნდისაგან, აუცილებლად გაზრდებს თითოეულ მათგანს წესიერება და მათ უნდა ქონდეთ სწორედ ნაცხოვრები წარსულში. სუფთა წარსული იყო მთავარი განმსაზღვრელი კრიტერიუმი კოალიცია ქართული ოცნების ლიდერისთვის მაჟორიტარი კანდიდატების შერჩევისას. დღეს ბიძინა ივანიშვილმა კოალიციის მაჟორიტარობის კიდევ 17 კანდიდატი წარადგინა. ქართული ოცნების სახელით 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას მიიღებს სიღნაღი გელა ნიკოლაშვილი, დედოფლისწყარო ალექსანდრე თამაზაშვილი, ლაგოდეხი ლუკა კურტანიძე, ყვარელი დავით ქემხიშვილი, ახმეტა ზურაბზვია დაური, ბორჯომი გედევან ფოფხაძე, ახალციხე გურამ კუტალაძე, ადიგენი ბიძინა გუჯაბიძე, ასპინძა თემურ მაისურაძე, ონი გია ჯაფარიძე, მესტია ვიქტორ ჯაფარიძე, თერჯოლა ომარ ნიშნიანიძე, საჩხერე მანანა კობახიძე, ვანი გოდერძიტყეშელაშვილი, წყალტუბოში ქართული ოცნება პაატა ზაქარეიშვილს წარადგენს, ხობი გია ბუკია, ჩხოროწყუ ლევანი ზორია, ბათუმში კი მურმან დუმბაძე. ქართული ოცნების თითქმის ყველა დასახელებულ კანდიდატს ამომრჩევლების ხმების მოსაპოვებლად ბრძოლა მშობლიურ რაიონში მოუწევს. თეორიული განათლება არ მაქვს, მაგრამ ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე, ჩემ სამშობლოსთან მაკავშირეს ასე ვთქვათ მთელი ცხოვრება და როგორ პოლიტიკოსად ჩამოვყალიბდები, ამას დრო განსაზღვრავს. ქართული ოცნების გარდა საკუთარი მაჟორიტარი კანდიდატები იმერეთის 6 საარჩევნო ოლქში უკვე დაასახელეს ახალმა მემარჯვენეებმა. იმერეთის რეგიონში მემარჯვენეებმა მაჟორიტარული სია რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელებით დააკომპლექტეს. ჩვენ აქცენტს ვიღებთ ჩვენი გუნდის წევრებზე, ერთგულ ადამიანებზე, იმ ადამიანებზე, რომლებიც წლების განმავლობაში არიან პარტიაში, ხელმძღვანელობენ პარტიის რაიონულ ორგანიზაციებს.
მაჟორიტარების დასახელებას არ ჩქარობს მართველი გუნდი. ამ დრომდე მედიაში მხოლოდ სავარაუდო კანდიდატები სახელდება, თუმცა გავრცელებულ ინფორმაციას არ ადასტურებენ მართველ პარტიაში. სტანდარტულ პასუხს გაგცემთ. როცა ამის რომ მოვაგავთ შეგაცარებს. საარჩევნო სიების წარდგენისთვის პარტიებს ორ თვეზე ნაკლები დარჩათ. საარჩევნო კოდექსის მიხედვით პოლიტიკურმა სუბიექტებმა პარტიული სიები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში არჩევნებამდე 30 დღით ადრე უნდა დაარეგისტრირონ. ირაკლი ცირეგიძის ოლიმპიადის მიღმა დატოვებას მისი მეგობრები სპორტსმენების პოლიტიკური ნიშნით შევიწროებას უკავშირებენ. ოფიციალური ინფორმაციით ცირეგიძემ თავად განაცხადა მონაწილეობაზე უარი და მიზეზად ფსიქოლოგიურ მომზადებლობა დაასახელა. თუმცა სპორტსმენის მეგობრების ინფორმაციით ოლიმპიური ჩემპიონი ლონდონში გასამგზავრებლად სერიოზულად ემზადებოდა. თავად ირაკლი ცირეგიძეს ამ თემაზე საუბარი არ სურს. ოლიმპიური ჩემპიონი ზურაბ ზვიადაური ირაკლი ცირეკიძის ნაკრების მიღმა დარჩენას პოლიტიკურ გადაწყვეტილებად მიიჩნევს. მისი თქმით, გამოცდილ სპორტსმენს ოლიმპიადაზე გამარჯვების დიდი შანსი ჰქონდა და შეჯიბრებისთვის ინტენსიურად ვარჯიშობდა. როდესაც ძინას არ გაჭირდა, რომ ცირეკიძე არის ქართული ეთნების წევრი, შეიძლება ეს იყოს კიდევ ერთი საფუძველი, რომ ის ანუ არ დააყენეს ოლიმპიურ თამაშებზე. ძიუდოს ნაკრების მწვრთნელის პიტერ ზაიზენბახერის განცხადებით კი ცირეკიძემ ფსიქოლოგიური მომზადებლობის გამო ოლიმპიადაზე უარი თავად განაცხადა. The most difficult გადაწყვეტილების მიღება ყველაზე რთული 100 კილოგრამში იყო. ბევრი ფიქრის შემდეგ გადაწყვიტე ბოლო მსოფლიო ჩემპიონატის ბრინჯაოს პრიზიორი ამერჩია. ამ წონაში პირველობა ირაკლი ცირეკიძეს შევთავაზე, მაგრამ პრობლემა ისაა, რომ მას ბრძოლა არ უნდა. ამბობს, რომ ფსიქოლოგიურად მზადარაა და საკუთარი თავის წმენა აქვს დაკარგული. ძიუდოში მსოფლიო და ოლიმპიურ ჩემპიონს ამ თემაზე საუბარი არ სურს. შეკითხვაზე მართლაც თავად გადაწყვიტა თუ არა ოლიმპიადაზე უარის თქმა ირაკლი ცირეკიძისგან პასუხი ვერ მივიღეთ. პოლიტიკური ნიშნით დევნაზე საუბრობს ქართული ოცნების წევრი 130 მოქმედი და ვეტერანი სპორტსმენი. მათ გუშინ დიპლომატიურ კორპუსს და საერთაშორისო სპორტულ ორგანიზაციებს სპეციალური მიმართვა გაუგზავნეს. მე ცირეკიძეზე არ მაქვს არანაირი ინფორმაცია. ევროპის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი ვარ. ევროპის სამბოს ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი ვარ და ჩემთან საქართველოს სამბოს ფედერაციაში რიგითი წევრის ადგილიც არ არის. როდესაც ყრილობა ჩატარდა, ოლეგიაძე დელეგატათაც კი არ მიიწვიეს. აბა ამას რა ქვია? სპორტის სამინისტრო პოლიტიკური ნიშნის შევიწროების ფაქტებს უარყოფს და სპორტსმენების მიმართოს მათ პოლიტიკურ შეხედულებებს უკავშირებს. უჭერთ არა მხარს ნაციონალურ მოძრაობას ამ კითხვაზე სასრულელი პასუხის მიღების შემთხვევაში მართველი პარტია გარდაბნის რაიონის მოსახლეობას მიწებისა და სახლების უფასო რეგისტრაციას თავაზობს. ამომრჩევლის მოსყიდვაში ჩართულია გუბერნატორი, გარდაბნის გამგებელი და სოფელ გამარჯვების რწმუნებული. უფასო მომსახურებისათვის მოსახლეობას გამგეობის შენობაში მხოლოდ პირადობის მოწმობის მიტანა სთხოვენ. მარტო გამარჯვებაში 2500 კომლი ცხოვრობს. კანონით საკუთრების რეგისტრაცია ფასიანი და 50-დან 300 ლარამდე ღირს, თუმცა წლებია გარდაბნის მოსახლეობა უფლობის გამო მიწებსა და საკუთარ სახლებს ვერ იკანონებს. საკუთრებზე ყველაფერი დარეგისტრირდება უკავშირდება. დავით მაისურაძე ერთ-ერთია სოფლის მსხოვრებთაგან, ვინც უკვე ისარგებლა ქვემო ქართლის გუბერნატორის, გარდაბნის რაიონის გამგებლისა და სოფლის რწმუნებულის შეთავაზებით. მიწის ნაკვეთის უფასო რეგისტრაციისათვის პირადი მონაცემები მოთხოვნის თანახმად გამგეობის შენობაში ჩააბარა და ახლა საკუთრების უფლების დამადასტურებელ დოკუმენტსაც ელოდება. ადგილობრივები ამბობენ, რომ რეგისტრაცია წლების განმავლობაში სიძვირის გამო ვერ ახერხებდნენ, რადგან ეს მომსახურება 50-დან 300 ლარამდე ღირს. დაგი რეგისტრირეს უკვე? ქანხარა დაჭდა. უფასო, ხო? ეს რამდენი ფაქტია? და გავაგებინეს და მეზობლებმა მეზობელს გადავეცი და ასე დღესაც მიმდინარეობს. ნახაზი არ მოსულან ჯერ და მო უნდა მოვიდეთ ხო და მე რა ვიცი თუ არ მოატყუეს ახალხი. ხმა მიეცი თო იძახიან ის ვისა ხმა. სოფლის მცხოვრებლები ყვებიან, რომ პირადობის მონაცემების ჩაბარებისას გამგეობის შენობაში ერთადერთ შეკითხვას ვამენ. ხარ თუ არა ნაციონალური მოძრაობის მომხრე? სასურველი პასუხი შემთხვევაში კი უფასო რეგისტრაციასაც პირდებიან. ეს ახალგაზრდა გამგეობის თანამშრომელია, რომელიც ცდილობს ადმინისტრაციის შენობაში შემოსული ნებისმიერი მოქალაქის ნაცვლად პასუხი თავად გაგვცეს. ფაქტი კატეგორიულად უარყოფს მანამდე ჩვენ საუბარში შემთხვევით ადგილობრივი მცხოვრები ჩაერთვებოდა. და რა ჩდება ეს? სოფელ გამარჯვების გამგეობის ახალგაზრდა თანამშრომელი აღარ გამოჩენილა. იმას, რასაც მოსახლეობა ჩვენთან საუბარში ყვება, სოფლის გამგებელი ვერც უარყოფს და ვერც ადასტურებს. თუმცა მოგვიანებით გვეუბნება, რომ მიწის ნაკვეთების რეგისტრაციისათვის გარდამაში სპეციალური კომისიაც შეიქმნა და საკითხის უკეთ გარკვევაში გარდაბნის გამგებელი დაგვეხმარება. ამოცო უფასოაოდა. თუ აი უვინე მამონატერი უჭირავ ხელში? კი. მე არ ვიცი, მაგასთან დაკავშირებს. ხა თვითონ აიღეს და მე როგორ გიცხა იმას მაგას რა როგორ არის?
საქართველოს მთავრობის 2011 წლის 29 დეკემბრის დადგენილებით აღნიშნული მომსახურება ფასიანია და 50-დან 300 ლარამდე ჯდება. დადგენილებას ხელს ყოფილი პრემიერი ნიკა გიგლაური აწერს. იურისტები ადასტურებენ, რომ ამის შემდგომ დადგენილებაში ცვლილებები არ შესულა და აღნიშნული მომსახურება ისევ ფასიანია. არის თუ არა ქვემო ქართლის ჩინოვნიკების დაპირებები ამურჩევლის მოსყიდვა ან მთავრობის დადგენილების საწინააღმდეგო ქმედება. სამსაათიანი ლოდინის შემდეგ გარდაბნის გამგეობაში გადაწყვიტეს, რომ ამ შეკითხვებზე პასუხების გაცემა არ სურთ. გიგანასარიძემ საზოგადოების სამეურვეო საბჭო დატოვა ამის შესახებ ინფორმაცია მის ფეისბუქზე გავრცელდა. გიგანასარიძის განცხადებით მისი წამოსვლა სამეურვეო საბჭოდან იმ ორგანიზაციას უკავშირდება, რომელიც მეგობრებთან ერთად შექმნა. მისივე განმარტებით ორგანიზაციას სახელწოდებით საქართველო არ იყიდება, გაცხადებული პოლიტიკური მიზნები აქვს. ჩავთვალე, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი უნდა დამეტოვებინა, იმიტომ რომ მისი ობიექტურობისათვის ჩრდილი არ მიმეყენებინა. ამიტომ წამოვედი, განაცხადა ნასარიძემ. შეგახსენებთ, რომ გიგანასარიძემ რამდენიმე დღის წინ განაცხადა, რომ ორგანიზაცია საქართველო არ იყიდება, ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ და კომპრომატების შეგროვებაზე იქნება ორიენტირებული. კანონი წინააღმდეგება ერთმანეთს სამეურვეო საბჭოს და ევროპა და ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელობა, მაგრამ მაინც რომ რეპუტაციას ჩრილი არ მიადგეს სამეურვეო საბჭოს თუ საზოგადოებრივი მაუწყებლის, ვარ ჩიეთო ჩემი პირადი თავისუფლების ხელს ამ საქმიანობაში, მე მგონი აჯობებს, რომ დავტოვო სამეურვეო საბჭო და ამ კლიენტად ამ საქმეში გადმოვერთო. შეგიძლიათ ბევრი ილაპარაკოთ პროგრამაზე, კონცეფციაზე, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ უნდა ესროლოთ ერთმანეთს დალახი. ამის შესახებ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილიამ მეორემ პეტრე პავლობის დღესასწაულთან დაკავშირებით სამების საკათედრო ტაძარში ქადაგებისას ბრძანა. უწმინდესმა მოუწოდა დაპირისპირებულ მხარეებს საარჩევნო პერიოდში ერთმანეთს შეურაცხყოფა არ მიაყენონ. მან მრევლს კიდევ ერთხელ შეახსენა წმინდა პეტრე პავლე მოციქულების ცხოვრებისეული ეპიზოდები. ესეთი რთული პერიოდი მიდგას. ოქტომბრის წრეში უნდა ყველა გავიდეს პარლამენტის გასარჩევად და თავისი კმაოდობისთვის. დაიდგება ისეთი დრო, როცა ადამიანი ადამიანს შეიძლება შეურაცხყოფაც კი მიაყენოს. დგება ისეთი დრო, როცა ტალახი უნდა შეასხავს ერთმანეთს. და იმე ქენდამი დიდი დიდი პატივისცემით მინდა ვთხოვო ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც, რომ არავითარ შემთხვევაში შეურაცხყოფა არ უნდა მიაყენოთ ერთმანეთს. მე ვთქო ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც, რომ არ უნდა უთხრათ ერთმანეთს, არ უნდა დაბედოთ, არ უნდა იკაზროთ ისეთი სიტყვების თქმა, რომლისაგან მერე შეგრცხვება შენზე. თქვენ შეგიძლია ბევრი ლაპარაკოთ თქვენს პროგრამაზე, თქვენს კონცეფციაზე, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ტალახი არ უნდა შევასხოთ ჩვენ ერთმანეთს. ყოველწმინდის ეკლესიის რესტავრაცია დასასრულს უახლოვდება. ღვთისმშობლის მიძინების ტაძარი გურჯაანში მდებარეობს. სარესტავრაციო სამუშაოები დღეს კულტურული დაცვის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლებმა მოინახულეს. ხელისუფლება დარწმუნებულია, რომ რესტავრაციის შემდეგ ყოველწმინდის ტაძარი კახეთში ჩასული ტურისტებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი სანახაობა იქნება.
გურჯაანში მდებარე ყველაწმინდის ეკლესიას ორი წლის წინ კვლევის შედეგად იმაზე მეტი ბზარი აღმოაჩნდა, ვიდრე რესტავრატორები ელოდნენ. ამიტომ ეს ძეგლი საქართველოში მდებარე ეკლესიებიდან ყველაზე რთულად სარესტავრაციო ტაძრად მიიჩნეოდა. მიმდინარე აღდგენითი სამუშაოები დღეს კულტურული დაცვის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლებმა დაათვალიერეს. საძირკვლები გამაგრებულია, კონსტრუქციები გამაგრებულია, ძეგლს დანგრევა აღარ ემუქრება. ძეგლის სარესტავრაციო პროექტის პირველ ეტაპზე სამხრეთისა და დასავლეთის კედლების საძირკვლები გამაგრდა. აღდგა მეორე სართულის ჩანგრეული კამარები. ძეგლის გამარეობა იყო ფაქტიურად უმძიმესი და მას ყოველდღურად უკვე ჰქონდა საშიშროება იმისა, რომ ჩამოშლილიყო. საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში 2010 წელს ჩვენ დავიწყეთ ძეგლზე საფუძვლიანი კვლევითი სამუშაოები. რიყის ქვით აგებული გურჯაანის ყველაწმინდის ეკლესია ერთადერთი ორგუმბათიანი ტაძარია საქართველოში. ტყეში ჩამალული ეკლესია ქართული ხუროთმოძღვრების ერთ-ერთ უნიკალურ ჯვარ-გუმბათოვან ნაგებობად მიიჩნევა. ძველად არაფერი არ დაწერილა ამ ტაძრის შესახებ და არც წარწერები არ გააჩნია ამ ტაძარს და ეს ტაძარი თავისი არქიტექტურით ყვება თავის ისტორიას. კულტურული დაცვის ეროვნული სააგენტოს დირექტორის განცხადებით, აღდგენილი ტაძარი კახეთში მომლოცველებისა და ტურისტებისთვის კიდევ ერთი საინტერესო კერა გახდება. გახდათ სიძველეს ცოდნეთა თაობების ოცნება, რომ ვაჩნაძიანთა ყალაურის ღვთისმშობლის ტაძარი გამაგრებულიყო და ის დიდი ხნის პრობლემები, რომელიც ტაძარს ჰქონდა და მის ნგრევის გარდაუვალობას ხმნიდა, მოშუშებულიყო. ტაძრის რესტავრაციის ბოლო ეტაპი გუმბათისა და ტაძრის მკლავების გადახურვა იქნება. სარეაბილიტაციო სამუშაოები რამდენიმე თვეში დასრულდება. დღეს მთავარი მნიშვნელოვანი ამბები უცხოეთში. უბედური შემთხვევა საფრანგეთის ალპებში. ზვავის ჩამოწოლას 8 ალპინისტი ემსხვერპლა. დაღუპულები ესპანეთის, საფრანგეთის, შვეიცარიისა და დიდი ბრიტანეთის მოქალაქეები არიან. დაკარგულია 2 ბრიტანელი მთასვლელი. Ce matin, 5:45, ზვავის ჩამოწოლის შესახებ შეტყობინება დილის 5 საათზე მივიღეთ და მაშინვე სამაშველო ჯგუფი გამოშვით. მონტბლანის გზაზე თორი საკმაოდ დიდი მასა ჩამოწვა. იაპონიაში წყალდიდობის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა გაიზარდა. ბოლო მონაცემით სტიქიას 9 ადამიანი ემსხვერპლა, 18 კი უგზო-უკვლოდ არის დაკარგული. ძლიერმა წვიმამ მდინარეების ადიდება გამოიწვია სტიქიის შედეგად 6 პრეფექტურა გარესამყაროს მოსწყდა. კუმამოტოსა და ოიტის პრეფექტურიდან 68000 ადამიანის ევაკუაცია მოხდა. სტიქიის ზონაში ჩარჩენილია რამდენიმე ასეული ადამიანი. მოსახლეობის ნაწილი სახლებიდან გასვლას ვერ ახერხებს. ერთი ქალბატონი დავინახე, დაშავებული იყო და სისხლის დიოდა. ქალბატონი დატბორილი სახლიდან გამოსვლას ცდილობდა. ევაკუაციის ბრძანება ჩვენამდე არ მოსულა. შექმნილი სიტუაციის გამო ძალიან ვნერვიულობ. ქვეყნის სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში სტიქიის შედეგად ასეულობით სახლი დაინგრა და დაიტბორა. კალაპოტიდან გადმოვიდა მდინარეები. წყლის დონე რამდენიმე მეტრს აჭარბებს. დაწბორილია ავტომობილები. ამ ადგილას ახალი ავტომობილი იდგა. ზუსტად 10 წუთში წყლი დაიფარა და დინებამ წაიღო. სტიქიის დაზარალებულ პრეფექტურებში სამაშველო სამუშაოები გრძელდება. ხელისუფლების გადაწყვეტილებით რეგიონში ჯარი გაიქცევა. სინოპტიკოსების განცხადებით, იაპონიის სამხრეთ-აღმოსავლეთში ასეთი ჭარბი ნალექი რამდენიმე ათეული წელი არ ყოფილა. რუსეთში ინტერნეტ კონტროლი გამკაცრდა. სახელმწიფო სათათბირო ახალი კანონის მიხედვით ბავშვთა პორნოგრაფიასთან, ექსტრემიზმსა და ნარკოტიკებთან დაკავშირებული ვებგვერდები დაიბლოკება. დეპუტატებმა ცვლილებები შეიტანეს კანონში ცილის წამების შესახებაც, რომელიც დანაშაულის შემთხვევაში 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. დუმის გადაწყვეტილებას უფლებადამცველი ორგანიზაციები და ოპოზიციონერები ინტერნეტ ცენზურად აფასებენ. სიტ должно быть свободно. ქსელი თავისუფალი უნდა იყოს, უნდა არსებობდეს რეგულაციები. ეს ძალიან რთული საკითხია. ერთი მხრივ არ შეიძლება ზედმეტად დარეგულირება, მაგრამ მეორე მხრივ არ შეიძლება კანონის ჩარჩოების მიღმა დატოვება. უფლებები უნდა იყოს დაცული, მათ შორის გამოხატვის თავისუფლების, მაგრამ ამავდროულად ეს უფლება დაცული უნდა იყოს სიძულვილისგან. ინტერნეტი ერთადერთი ადგილია, სადაც ოპოზიციური დისკუსია შეიძლება გაიმართოს. სატელევიზიო არხები დახურულია, რადგან მათ სახელმწიფო აკონტროლებს. ინტერნეტის აუდიტორია უფრო დიდია ვიდრე ტელევიზიის. მაგალითად ერთითვის წინ იანდექსმა პირველ არხს გაუსწრო. სწორედ ამიტომაც უხებს ეს საკითხი მთავრობას და ამიტომ სურს ინტერნეტის შეზღუდვა.
Srebrenica's genocid შეეჭვიდან Ratko Mladići სასამართლოს დარბაზიდან საავადმყოფოში გადაიყვანეს. Პროცესის დროს 70 წლის გენერალი შეუძლოდ გახდა. Mladići პნევმონიით არის დაავადებული და დამბლა აქვს. Სერბი გენერალი 1995 წელს 8000 ბოსნიელის დახოცვაში შეეჭვიდანილი. Mladići შარშან დააკავეს და ჰააგის სამხედრო ტრიბუნალს გადასცეს. Ბრალის დამტკიცების შემთხვევაში გენერალ სამუდამო პატიმრობა ემუქრება. Დასავლეთ ვირჯინიაში ცოლის წამებაში ეჭმიტანილი დააკავეს. Ბრალდების მხარის მტკიცებით პეტერ ლიზონს 10 წლის განმავლობაში მეუღლე დატყვევებული ჰყავდა და სასტიკად უსწორდებოდა. მსხვერპლის განცხადებით ხელები და ფეხები ბორკილით ჰქონდა შეკრული და ქმარი მასზე ძალადობდა. Და ლიზონი ყველა ბრალდებას უარყოფს. That should not ever happen. Საქმე ადამიანის მონობას და წამებას ეხება. ეს საზარელი დანაშაულია. წარმოუდგენელია, როგორ შეუძლია ერთ ადამიანს მეორეს ასე ექცეოდეს. James Joyce's ცნობილი ნაწარმოების სრული ვერსია ქართულ ენაზე. პირველად ქართველი მკითხველისთვის ინგლისური ლიტერატურის საუკეთესო ნიმუში დასრულებული სახით უკვე ხვალიდან იქნება ხელმისაწვდომი. 21 წლის გიორგი ოხანაშვილმა რამდენიმე წლის წინ მეცახელად ულისე დაირქვა. მიზეზი ჯეიმს ჯოისის ცნობილი ნაწარმოები გახდა, რომელიც მის სულიერ სამყაროსთან ყველაზე ახლოს აღმოჩნდა. წიგნი მთლიანად არის ლეოპოლდ ბლუმის ფიქრის პროცესი. არის ეს არის წიგნი, რომელიც ვერასოდეს ვერ დაამთავრებ წიგნის კითხვას. ულისე უნდა ეკითხო მთელი ცხოვრება. 900 გვერდიან რომანში მოქმედება ერთ დღეს და ერთ ქალაქში ხდება. ეს არის ურთულესი კოლოსალური სირთულის რომანი. ურთულესი ენობრივი ქსოვილით სადაც რომლის კითხვასაც მოეთხოვება არამარტო ინგლისური ენის უმაღლეს ტონეზე ცოდნა არამედ უზარმაზარი კოლოსალური ერუდიცია ჯეიმს ჯოისის ულისეს 10 თავი საქართველოს 1993 წელს გამოიცა. მას შემდეგ ნიკო ყიასაშვილმა რამდენიმე თავი კიდევ თარგმნა, მაგრამ მათი წიგნად შეკრა ვერ მოასწრო. მამის დაწყებული საქმე ბოლომდე შვილმა მიიყვანა. 70-იან წლებში ნიკო ყიასაშვილმა დაიწყო თარგმანი, მაშინ არ არსებობდა სამი თავის გარდა რუსული თარგმანიც კი არ არსებობდა. ამდენ საბჭოთა კავშირში ეს უკვე გამოწვევას ავით მიიღეს, მით უმეტეს რომ ისედაც რთული ისტორია აქვს. ჯოისის ულისე დიდი ხნის განმავლობაში იკრძალებოდა ევროპასა და ამერიკაში. წიგნი პირველად საფრანგეთში დაიბეჭდა. თვითონვე აღნიშნავდა, რომ ამ რომანში იმდენი თავსატეხი და ენიგმა ჩავდე, რომ პროფესორთან მთელი თაობა დასჭირდება იმას, რომ ეს გაშიფროს და ეს ჩემი უკვდავების გარანტიაო. რომანი, რომელმაც გავლენა მოახდინა 20 საუკუნის ლიტერატურაზე, მსოფლიოს საუკეთესო კლასიკური ნაწარმოების ათეულში შედის. იქ სადაც არის დანტე, სადაც არის სერვანტესი, სადაც არის ბიბლია, სადაც არის ყურანი, მოხსენებულია ხოლმე ულისე. ამიტომ ვფიქრობ, რომ ქართველი კითხოს უნდა კონდეს ულისე. ულისეს სრული ვერსია ბაკურ სულაკაურის გამომცემლობის ცნობილი სერიის მსოფლიო კლასიკის ფარგლებში გამოვიდა და მისი შეძენა ქართულ მკითხველს უკვე ხვალიდან შეეძლება. და ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცის მთავარი თემებისა და სტუმრების შესახების თავად ისაუბრებს გოგი. საღამოში ნათია რასა უნდა დაგვეგეგმა დღეს რა თემებზე საუბრო თემა პრინციპში მაინც ერთია ის რაც მოხდა დღეს კარალეჩი და 13 ადამიანი დაშავებული, მათ შორის ჟურნალისტები, დამსხვრეული კამერა, შესაბამისად ჩვენ გვექნება ჩართვა გორიდან, ვისაუბრებთ ინფოსკრის ჟურნალისტთან, რომელიც უშუალოდ თვითმხილველი და მონაწილეა იმისი, რაც დღეს კარალეჩი მოხდა, ამავე თემას განვაგრძობთ უკვე სტუდიაში და ჩვენი სტუმრები იქნებიან სახალხო დაცვის წარმომადგენელი სოფო ბენაშვილი და ინფოსკრის ჟურნალისტი ეკა დუგლაზე, რომელიც პრინციპში პირველი გახდა ესეთი ჟურნალისტებზე ზეწოლის მსხვერპლი, გახსოვთ ალბათ ინციდენტი, რომელიც ეკა დუგლაზეს უკავშირდება, როგორც დაძდებდნენ მას სესტაფონში და არაძლებდნენ მუშაობის საშუალებას. გარასემის შემდეგ ნაწილში კვლავ მედიაზე ვისაუბრებთ, ამჯერად უკვე მაესტროს პრობლემებზე და ჩვენი სტუმარი იქნება შალვა რამიშვილი და გადაცემის ბოლოს ახლად დასახელებული მაჟორიტარული დეპუტატობის კანდიდატი პაატა ზაქარიაშვილი. ბატონ პაატასთან ძანძური თემა იყო გასახელებული, თუმცა როგორც ხვდები, მასთან საუბარშიც დღევანდელ ინციდენტს გვერდს ვერ აღვივით. მადლობა ახალკაცის მატრიცა ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად, მე ხვალამდე გემშვიდობით, ნახვამდის.